ქართველი მწერალი ნინო ხარატაშვილი და მისი რომანი მერვე სიცოცხლე ევროპული ლიტერატურული პრემიის რჩეულებში მოხვდა. დეტალები სამშაბათის ნარატივით. მადრიდის ცარცველას თეატრში ქართველი მეცო-სოპრანოს ქეთევან ქემოკლიძის მიერ შესრულებული მთავარი პარტია გადაცემის ერთ-ერთი თემა გახდა. საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებას ქალთა უფლებების შეკვეცაში ადანაშაულებს. Მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა TV პირველი ამომწურავი ინფორმაციის მოწოდებისთვის საქმიანი დილით გაგრძელდა ყველა დეტალის განხილვა ცხადია და მეც კიდევ ერთხელ გამოეხმაურები უახლეს მიმდინარე მოვლენას დედაქალაქში თევდორე მღვდლის ქუჩაზე ხანძრის შედეგად სიგარეტის და მეორედი ტანსაცმლის ბაზრობა დაიწყო ამის შესახებ ადგილზე მყოფმა მოვაჭრეებმა განაცხადეს. მოვაჭრეები ვარაუდობენ რომ ბაზრობაზე ხანძარი შეგნებულად გააჩინეს ხანძრის ჩაქრობას 40-მდე სახანძრო სამაშველო ბრიგადა ცდილობდა. ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ხელმძღვანელის გიორგი მღებრიშვილის ინფორმაციით სავაჭრო ცენტრ ქალაქის გულში სულ მცირე 3000 კვადრატული მეტრის ფართობი დაიწვა. როგორც მღებრიშვილმა შემთხვევის ადგილზე ჟურნალისტებს განუცხადა, ზუსტი ციფრები დამწვარ ფართობთან დაკავშირებით სავარაუდოდ დღეს იქნება ცნობილი. მისივე ინფორმაციით ხანძრის შედეგად დამწვარია შენობის მესამე სართული, ასევე მეორე სართულისა და ავტოფარეხის ნაწილი. Part მოვლენების ეპიცენტრში როგორც ყოველთვის მიახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი და განვაგრძოთ აქტუალურ თემებზე საუბარი. მორიგი ნარატივი და აქტუალური თემები. BBC-მ ქალთა გეტომ მსოფლიოს კოლ-ცენტრებს დაარქვა. სტატიის არასახარბიელო სათაურის განხილვას და მიზეზს ქალების ნარატივით შევეცდებით. სტუმრად სამშაბათის გადაცემაში იულია ხარაშვილი, იძულებით გადაადგილებულ ქალთა ასოციაციის თავმჯდომარე და შორენა პატარიძე, მარანის პატარიძეების რაჭული დამფუძნებელი საინტერესო ნარატივით. ეს ქალების ნარატივია გვანცალ აღიზესთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ ვესტფალიის ადგილობრივი მოსახლეობა უკმაყოფილოა უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხებით, ქართველების მიერ ჩადენილი დანაშაულის სტატისტიკა საგანგაშო არ არის, განაცხადა ვესტფალიის შინაგან საქმეთა მინისტრმა საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო ჯავახაძესთან გერმანიაში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური გვერდი ავრცელებს. ნინო ჯავახაძემ ჰერბერტ როელს ინფორმაცია მიაწოდა ევროპოლთან მარტში დაგეგმილი მემორანდუმების გაფორმების შესახებ. ვიზიტის ფარგლებში გერმანიის მხარესთან კიდევ რამდენიმე შეხვედრა გაიმართა. ამასობაში როგორც უკვე დიალოგის საწყისში აღნიშნეთ, ქართველი მწერალი ნინო ხარატაშვილი და მისი რომანი მერვე სიცოცხლე ევროპული ლიტერატურული პრემიის რჩეულებში მოხვდა. 2018 წლის ევროპული ლიტერატურის პრემიის ორგანიზატორებმა საუკეთესო ნაწარმოების ნუსხა გამოაქვეყნეს, სადაც სხვადასხვა ქვეყნის 20 ავტორის მიერ დაწერილი ნაწარმოებია წარმოდგენილი, ხოლო თემატიკა მრავალფეროვანია. პრემია ითვალისწინებს 10,000 ევროს მწერლისთვის და 5,000 ევროს გამარჯვებული წიგნის მთარგმნელისთვის. პრემიის მფლობელებს ჟიური ამსტერდამში 28 ივნისს დაასახელებს. ცხადია ვიქნებით მოვლენების ეპიცენტრში და განვიხილავთ ნარატივით მნიშვნელოვან თემას. მადრიდის ცარცველას თეატრში 90 წლის შემდეგ პირველად დაედგა რუპერტო ჩაპის ქარიშხალი, სადაც მთავარი პარტია მსოფლიოს სცენებზე წარმატებით მოღვაწე ქართველმა მეცო-სოპრანომ ქეთევან ქემოკლიძემ შეასრულა. ესპანურმა პრესამ ქართველი მომღერალის ამ საპასუხისმგებლო დებიუტს ტრიუმფალური უწოდა. ქეთევან ქემოკლიძე პირველი ქართველია, რომელიც წარსდგა მადრიდის ცარცველას თეატრის სცენაზე. მას პარტნიორობას მსოფლიოში ცნობილი ესპანელი მომღერლები კარლოს ალვარესი, ხოსე ბროსი, მარიონა კანტარერო და სხვები უწევდნენ. სპექტაკლს ახალგაზრდა ესპანელი დირიჟორი გულიელმო გარსია კალვო დირიჟორობდა. წარმოდგენას განსაკუთრებული ელფერი შესწინა ლეგენდარულმა ესპანელმა მსახიობმა ხუანე ჩანოვემ ნარატორის როლში და ესეც რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, წარმატებები უსურვოთ ქეთევანს და მორიგი საინტერესო ინფორმაცია ქალების ნარატივის არეალში BBC-მ ქალთა გეტომ მსოფლიოს კოლ-ცენტრებს დაარქვა. სტატიის არასახარბიელო სათაურის განხილვას და მიზეზის გარკვევას ქალების ნარატივით შევეცდებით, რატომ ირღვევა აღნიშნულ ინდუსტრიაში გენდერული ბალანსი და როგორ არის შესაძლებელი პრობლემების აღმოფხვრა კოლ-ცენტრების პოლიტიკისა და შეხედულებების შესახებ დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. კოლ-ცენტრებში მომუშავე ოპერატორების დაახლოებით 71% მდედრობითი სქესის წარმომადგენელია და ეს სექტორი ქალთა გეტოდაც კი არის წოდებული. თუმცა უცნობია მიზეზი თუ რატომ იზიდავს ეს ბიზნესი უფრო მეტ ქალს ვიდრე მამაკაცს. კვლევები აჩვენებს, რომ კოლ-ცენტრები აგებულია სექსისტურ იდეებსა და შეხედულებებზე, სადაც მუშაობა მკაცრად რეგულირდება და ორიენტირებულია კონკრეტული დავალებების შესრულებაზე. აქ ოპერატორები იღებენ ინსტრუქციებს თუ როგორ ელაპარაკონ კლიენტებს სხვადასხვა შემთხვევებში. ამ ყველაფერს კი აკონტროლებენ
მენეჯერები, რომლებიც წყვეტენ სამომავლოდ თანამშრომელთა ანაზღაურებასა და მათ პროფესიულ განვითარებას. მოწმობს BBC-ის მიერ ჩატარებული კვლევები. კოლ-ცენტრების ოპერატორებს მოეთხოვებათ კლიენტებს მიმართონ სახელით და საუბრის დროს აგრძნობიდნენ, რომ მას ყურადღებით უსმენენ. ეს ყველაფერი მიმართულია იმისაკენ, რომ კლიენტი ხაზზე რაც შეიძლება დიდხანს დარჩეს. თუმცა აღნიშნულ წესებს მამაკაცებისაგან განსხვავებით ქალბატონები გაცილებით მკაცრად იცავენ, რაც იმას ნიშნავს, რომ მომხმარებლებს ქალ ოპერატორებთან უფრო სიამოვნებთ ურთიერთობა ვიდრე მამაკაცებთან. ამიტომაც მთელი მსოფლიოს მასშტაბით კოლ-ცენტრები ქალებს ახალ შესაძლებლობებს თავაზობენ, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში გენდერულ უთანასწორობასაც გამოიწვევს. მიუხედავად ამისა, ხშირია ინდუსტრიაში კადრთა ცვლაც, რადგან ოპერატორებს ხშირად უწევთ ურთიერთობა უხეშ კლიენტებთან, რომლებიც არც პირად შეურაცხყოფას ერიდებიან. ეს ფაქტი კი იწვევს თანამშრომლების ხშირ გადინებას, თუმცა კოლ-ცენტრები ჩვენი ცხოვრებიდან მაინც არასოდეს გაქრებიან, რადგან სფერო პირიქით ყოველწლიურად იზრდება და მაგალითად ევროპაში 10%-ით მოიმატა. ხოლო იმისათვის, რომ კოლ-ცენტრები ქალთა გეტოდან გენდერულად დაბალანსებულ სამსახურად გადაიქცეს, უპირველეს ყოვლისა საჭიროა ის წესები შეიცვალოს, რაც მომუშავე კადრებს მკაცრად მოეთხოვებათ. ძველ ცოდნას დამატებული ახალი გამოცდილება და წარმატებული შედეგი. პატარიძეების საოჯახო მარანში დამზადებული ექსკლუზიური ღვინო პატარიძეების რაჭული კალიფორნიაში და ნიუ-იორკში იყიდება. სამმავლო გეგმებსა და საექსპორტო ბაზრის კიდევ უფრო გაზრდაზე მარანის პატარიძეების რაჭული დამფუძნებელი შორენა პატარიძე ისაუბრებს. შორენა, მოგესალმებით. უღმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, ძალიან მახარებს თქვენი ინტეგრირება ქალების ნარატივში. მეღვინე ქალები განსაკუთრებულ სიმპათიას იმსახურებენ ჩემს სანაცნობო არეალში. ძალიან მიყვარს სწორედ ეს მიმართულება, როდესაც ქალის მიერაა გააქტიურებული. მადლობა თქვენ რომ მოგიწვიეთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დავიწყოთ სატესტო 90 ბოთლიდან შორენა, დაწყებული წარმატება, რომელიც ელვისის სწრაფით ვითარდება, თამამად შეგვიძლია ვთქვათ. ბაბუისგან მიღებული მემკვიდრეობის უკვე დღევანდელი ღვინის ბაზარზე დამკვიდრება და მორგება, პატარიძეების რაჭულის მარანის შექმნის ისტორია მოგვიყევით. 2008 წელს გავაშენეთ მე და ჩემო ბიძაშვილმა პაატა პატარიძემ ვენახი. ალექსანდრე და მუზურეთულია მხოლოდ იქ დარგული და ეს არის სამშობლო სწორედ ამ მიმართულების და ამ ეს არის მიკროზონა აბოლაურის რაიონის სოფელ აბანოეჩია ვენახი და მოყავდა ყურძენი. მაგრამ 2014 წელს გადავწყვეტეთ რომ გაგვეკეთებინა ღვინო, რომელიცაც ფართო საზოგადოებას გავაცნოდით და 2015 წლის ფესტივალზე გავიტანეთ ღვინის ფესტივალმა წარმატებით ჩაიარა და გამოხმაურება საერთოდ მშვენიერი ქონდა ჩვენ ღვინოს და შედეგია გამოხმაურებაც ცხადია 2015 წელს ვიფიქრეთ რომ უნდა ჩამოვასხათ ბოთლებში და ზუსტად მაშინ იყო 2015 წელს იყო 90 ბოთლის ატესტო, რომელიც ძალიან წარმატებულად გაიყიდა და მივხვდით რომ უნდა გავაგრძელოთ და უნდა გავზარდოთ წარმოება. მე იყო 2016 წელი და 350 ბოთლი, საიდანაც 50% ამერიკამ წაიღო და ამობს სპეციალური ღვინოა და ძალიან მოწონს. და ეხლა 2017 მოლაპარაკებები სხვადასხვა მიმართულებით და 2017 წელს უკვე მნიშვნელოვნად გავზარდეთ ჩვენი წარმოება და გეგმავთ გაზრდას და კიდევ უფრო საინტერესო მიმართულებებს, რომელსაც ეხლა აუცილებლად შევეხებით, თუმცა ხვანჭკარა სიყვარული თავად როდის შემოგეპარათ, იპარავდით ხოლმე ჯანმრთელობისთვის ძალიან სასარგებლო საშუალება. ბაბუ აქვს თავაზობდა და გვეუბნებოდა რომ ეს არის ჯანმრთელობისთვის აუცილებელი და კარგი და ვახშამზე ყოველ საღამოს ლამის ხდებოდა დაგემოვნება. კი, ეს არაერთი ექიმისგან გაგვიგია სხვადასხვა ჩვენს გადაცემაში. კეთილთვისებებზე არაერთხელ აიყო ამას. კიდევ ერთხელ გითხარით, ბაბუამ რა გითხრათ, რატომ არის ასეთი სასარგებლო დილითო დაგემოვნებაო თუ საღამოს? საღამოს დაგემოვნება, ეს არის ჯანმრთელობისთვის სასარგებლო. და აუცილებელი პირობა, ოღონდ დოზირებულად ცხადია. აუცილებლად დოზირებულად. საექსპორტო ბაზარი განვიხილოთ შორენა, რომელსაც ახლა თქვენ ჩამოთვლით და რომელიც უკვე საკმაოდ დიდია, თუმცა ამას დამატებული კიდევ ერთი საექსპორტო ბაზარი იხსნება, სულ ახალი ინფორმაცია დიდი ბრიტანეთის მიმართულებით. რა ეტაპზეა მოლაპარაკებები? გუშინ იყო ტესტინგი, ძალიან მოეწონა იმპორტიორს და მიმდინარეობს მოლაპარაკება, რომ თქვათ რამდენი უკვე აქტიურად მიმდინარეობს მოლაპარაკება და უკვე დაინტერესება ჩანს, რაც მთავარია. რამდენ ბოთლს ჩავიტანთ და რამდენს გავყიდით, ეს უკვე ეს უკვე მოლაპარაკების საგანია და ეს უკვე შევთანხმდებით ამაზე. რამდენ ტონა ყურძენს კრებთ ყოველ წელს შორენა და რამდენი ადამიანი ყავს დასაქმებული? ჩვენ 7 ტონამდე ყურძენი გვაქვს და სამწუხაროდ მარნის სიმცირის გამო ყველას ვერ ვაწარმოებთ რომ ღვინოთ.
გაზაფხულობით ბევრი ადამიანი არ ყავს დასაქმებული, მაგრამ ალბათ 20 ადამიანი, რომლიდანაც მწვანე ოპერაციებს ძირითადად ქალბატონები ასრულებენ. და ადგილობრივი მოსახლეობა ყავს ადგილობრივი მოსახლეობა არის დასაქმებული ჩვენს ვენახში და ძირითადად მაინც ვფიქრობთ, რომ ვენახები გავზარდოთ და ძალიან დიდი სურვილი გაქვს, რამდენად შეგვიწყობს ხელს გაყიდვები და რეალიზაცია, ამას ვნახავ და როგორ გაიზრდება ბიზნესი. დაინტერესებული თქვენი ღვინით შორენა მიაქვე სამოტივაციო მიმართულება უნდა მოგცეთ. რა არის თქვენი უპირატესობა ისედაც კონკურენტულ ბაზარზე? ჩვენი უპირატესობა მე ვფიქრობ, რომ არის ის, რომ არის ალექსანდრიული და მჟურეთულის განმომზადებული ღვინო, რომელიც თვითონ ჯიში, ენდემური ჯიშია და ყველგან არ მოდის, რაჭის რამდენიმე სოფელში მოდის და კიდევ ერთი ის, რომ ჩვენ არ ვამზადებთ ეგრეთ წოდებულ ხვანჭკარას, საბჭოთა პერიოდის ხვანჭკარას, ეს არ არის ნახევრად მშრალი ღვინოა, არ არის ნახევრად ტკბილი ღვინო, როგორც იყო თქვათ საბჭოთა პერიოდში და განსაკუთრებული ნიშაც იმიტომ დაიკავა ჩვენ ისევ თulit ევროპის ბაზარზე და კიდევ დიდი გეგმები გაქვთ არაფორმალურ ევროპის ბაზარზე. გერმანიაში არის 13-ში და 14-ში ბუნებრივი ღვინის ფესტივალი. ბერლინში და იქაც იქნება ჩვენი ღვინო წარმოდგენა. რამდენად ხშირად იღებთ მონაწილეობას მსგავს ფესტივალებზე შორნა და რამდენად აუცილებელია ამ ფესტივალებში სწორედ ქართული ღვინის წარმოჩენა და გააქტიურება ამ მიმართულებით? ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე მუშაობს ღვინის ეროვნული სააგენტო და გვეხმარება ამ ფესტივალებზე რომ მოხდეთ და რომ მოხდეს ჩვენი ღვინის პოპულარიზაცია, სადაც იმპორტიორები და დაინტერესებული პირები თქვა და ღვინის ექსპერტები ამ ღვინოს გაეცნობიან და შემდეგ მოდის დაინტერესება. საქართველოში ყოველ წელს სტარტდება უკვე 10 წლის განმავლობაში ღვინის ფესტივალი და ძალიან კარგი ფესტივალია და საინტერესოა ყველა ქართველისთვის. და ცხადია კიდევ უფრო ბრავად უნდა მივიღოთ მონაწილეობა, კიდევ უფრო კარგად წარმოვაჩინოთ. და უკვე არის რამდენიმე ტიპის ღვინის ფესტივალი, ეს არ არის მხოლოდ ერთხელ არ ტარდება ღვინის ფესტივალი, ახლა უკვე ღვინის ბუნებრივი ღვინის ასოციაცია ატარებს ხოლმე ფესტივალს, ჩატარდა ქუთაისში ამერიმერი, სადაც იყო წარმოდგენილი ღვინო, ბუნებრივი ღვინო და ბიოღვინო ქართული. გიწევთ სხვა ქვეყანაში მოგზაურობა, საერთაშორისო ფესტივალებში მონაწილეობის მიღება, რამდენად ბევრი ქალი მეღვინე გხვდებათ უკვე უცხოეთში? უკვე საკმაოდ ბევრი მეღვინე ქალი გხვდება უცხოეთში და ძალიან ბევრი ქალია დაინტერესებული ამით. და როგორც ჩანს, კარგადაც გამოვსდით. საკუთარ მაგალითზე შეგვიძლია ვისაუბროთ შორნა, მოდი აქედან დავიწყოთ. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი სამომავლო გეგმები, პირველი, რასაც გავაკეთებთ სამომავლოდ და პირველი ნაბიჯი, რასაც თქვენი კომპანია გეგმავს. პირველი ნაბიჯი, რასაც ჩვენ გეგმავთ, რაზედაც ძალიან დიდი მუშაობა მიმდინარეობს და ძალიან ბევრს ფიქრობ, როგორ გავაიაფო ჩვენი პროდუქტი ქართველი მომხმარებლისთვის. კარგია ევროპა, ამერიკა, დიდი ბრიტანეთი, მაგრამ ჩემი ყველაზე დიდი სურვილია და ჩვენ ამაზე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ბევრს მუშაობთ, რომ ქართულმა საზოგადოებამ ჩვენი ღვინო მიიღოს უფრო იაფად, ვიდრე არის დღეს ბაზარზე წარმოდგენილი. ჩვენ ვიდით საქართველოში ღვინის ბარებში და მაღაზიებში, რომლებსაც აქვს თავისი ინტერესი, რასაკვირველია, თავისი ფასნამატი და რაღაცნაირად ძვირდება მომხმარებლამდე. მე ვისურვებდი და ვიოცნებებდი იმაზე, რომ ქართული ღვინო, ბიოღვინო დარჩეს საქართველოში და ღვინის ახალი ტექნოლოგიების დაყენებაზე რას ფიქრობთ? სიახლეების შემოტანაზე, სიახლეების შემოტანაზე ჩვენ ვფიქრობთ რაჭული ჯიშების გან კიდევ თქვათ ჩამოასხათ ღვინო, მაგრამ ამისათვის ჯერჯერობით არის საჭირო ვენახი და ამაზე მიმდინარეობს მუშაობა. ყურძნუკიძის თეთრა მაგალითად, რომელიც იშვიათი ჯიშია და რომელიც ასევე განსაკუთრებულია და არანაირად არ ჩამოვარდება ალექსანდრეულს და მუჟურეთოს. ვფიქრობთ ამ ჯიშის ღვინოც რომ გქონდეს.
და თავადაც დიდი სიამოვნები დააგემოვნებთ სხვა კერძთან ერთად ახალი ტექნოლოგიები დამზადებულ ღვინოს. უღრმესი მადლობა შორნა მონაწილეობისთვის გადაცემაში. მე დაგელოდებით კვლავ სიახლეებით დიდი ბრიტანეთის ამბებსაც აუცილებლად მოვიკითხავთ თქვენის ნებართვით. შორნა პატარიძე, მარანის პატარიძეების რაჭული დამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად აქტუალური თემით დაგველოდით. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით. საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებას ქალთა უფლებების შეკვეცაში ადანაშაულებს. ამის შესახებ სოფლიოში ადამიანის უფლებების მდგომარეობის შესახებ წლიურ ანგარიშშია ნათქვამი. მასში 2017 წელს მსოფლიოს 159 ქვეყანაში არსებული მდგომარეობაა მიმოხილული. ქალთა და გოგონათა უფლებების იგნორირება ერთდროულად რამდენიმე მიმართულებით მიდიოდა ნათქვამია დოკუმენტში. პრეზიდენტი ტრამპის ადმინისტრაციამ გააუქმა წესები, რომელთა თანახმადაც უნივერსიტეტებმა სექსუალური ძალადობის საკითხები გენდერულ დისკრიმინაციად უნდა გამოიძიონ. ასევე შეაჩერა ინიციატივები შრომის თანაბარ ანაზღაურებასთან დაკავშირებით, რის მიხედვითაც ქალს უნდა დაედგინა უხდიან თუ არა მას ნაკლებს ვიდრე მის კოლეგა კაცს. ასევე ანგარიში აღნიშნულია, რომ განსაკუთრებით მტკივნეულია თავდასხმები ქალის რეპროდუქციულ და სექსუალურ უფლებებზე. ამის მაგალითად მოყვანილია კონგრესის არაერთგზის მცდელობა დაფინანსება შეუწყვეტოს ორგანიზაცია Planned Parenthood, რომელიც უპირატესად რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე მუშაობს ეკონომიკურად ნაკლებად უზრუნველყოფილ ქალებთან. საფრანგეთში ყოველი მერვე ქალი ძალადობის მსხვერპლი გამხდარა. ამის შესახებ BBC წერს. ფრანგული ანალიტიკური ცენტრმა მოამზადა დასკვნა, სადაც წერია, რომ დაახლოებით 4 მილიონი ფრანგი ქალი და საფრანგეთის ქალი მაცხოვრებლების 12% ერთხელ მაინც ყოფილა ძალადობის მსხვერპლი. მსურველები, რომელთაც თავიანთი ისტორიების გაზიარება შეეძლოთ ჰეშტეგით მოგვიყევი ღორზე, გამოკითხვის მიზანი სექსუალური შევიწროების ფაქტების რიცხვის გამოვლენა იყო, საიდანაც ირკვევა, რომ 58% ფრანგი ქალი სექსუალური შევიწროების შემცველ მესიჯებს იღებდა, ხოლო 43%-ს ეხმიანებოდნენ თანხმობის გარეშე. ამასთან უმეტესობა ქალების ეყვება, რომ ერთხელ მაინც მოხვედრილა მსგავს სიტუაციაში. კამპანია მოყევი ღორზე დიდი გამოხმაურება გამოიწვია ამ წლის იანვარში 100 ფრანგმა ქალმა, რომელთა რიცხვშიცაა ცნობილი მსახიობი კატრინ დენევი. ჩვენ შევეხეთ ამ თემას გასულ გადაცემებში. დაწერეს წერილი, სადაც წერია, რომ მამაკაცებს ქალების შევიწროების უფლება აქვთ. მოგვიანებით დენევმა ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ წერილით არ ცდილობდა სექსუალური შევიწროების ქმედების გამართლებას, მან ბოდიშიც მოუხადა იმ ქალებს, რომლებიც სექსუალური ძალადობის მსხვერპლნი ყოფილან. და კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია, საპროდიუსერო კომპანია Weinstein Co, რომელიც ძმებმა ჰარვი და რობერტ ვაინშტაინებმა დააარსეს, სულ მალე დაკოტრების შესახებ განაცხადებს აღნიშნული ფაქტი. მას შემდეგ მოხდა, რაც ჰარვი ვაინშტაინის მონაწილეობით სექსუალური შევიწროების შესახებ ფაქტები გახდა ცნობილი, არაერთხელ ყოფილა მთავარი თემა ჩვენი გადაცემისა. შეგახსენებთ აქვე, რომ ამ უკანასკნელმა დირექტორთა საბჭო ოფიციალურად რამდენიმე თვის წინ დატოვა და არც ეს გამოგრჩენია ყურადღების არეალიდან ქალების ნარატივში. მიშელ ობამას მემუარები 2018 წლის ნოემბერში გამოვა. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პირველი ლედი ამბობს, რომ წიგნში აღწერილი მხოლოდ პირად განცდებსა და გამოცდილებას ეყრდნობა. აღსანიშნავია, რომ ამერიკის ყოფილი პრეზიდენტისა და პირველი ლედის ბარაკ და მიშელ ობამების მემუარების გამოცემის უფლება $60 მილიონ გაიყიდა. როგორც ცნობილია, ბარაკი და მიშელი წიგნებზე ცალ-ცალკე მუშაობდნენ, თუმცა მათზე უფლებები ერთად გაიყიდა. მემუარებს Penguin Random House გამოსცემს. თავის დროზე სწორედ ამ გამომცემლობამ იყიდა ბილ კლინტონის მემუარების გამოცემის უფლებაც, როგორც ცნობილია, ასევე ობამების წიგნის გამოცემის უფლების ფასი ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტების მემუარების გამოცემის ისტორიაში რეკორდულია. მაგალითისთვის, ბილ კლინტონის მემუარების გამოცემის უფლებები $15 მილიონ, ხოლო ჯორჯ ბუშის $10 მილიონ გაიყიდა. Hanson Electronics-ის მიერ შექმნილი ჰუმანოიდი სოფია, რომელიც საუდის არაბეთის ოფიციალური მოქალაქეა და უკვე საკმაოდ ცნობილი სახეც გახდა, ბევრი კომპანიისთვის სერიოზულ შთაგონების წყაროს წარმოადგენს. ჰუმანოიდის ასეთმა პოპულარობამ განაპირობა სოფიას მსგავსი რობოტის ფიანკოს ახალი სარეკლამო ვიდეორგოლში გამოჩენაც. ჰუმანოიდი, რომელიც დამოუკიდებლად აზროვნებს და საზოგადოებას თავისი ინტელექტით აოცებს. ახლა მოდის სფეროსაც ეხება და 2018 წლის ყველაზე გავრცელებულ ტენდენციაზე სიძულვილზე საკმაოდ პროვოკაციულად, ამასთან ორიგინალურად საუბრობს. საინტერესო ვიდეორგოლის შექმნაზე ბიანკოსთან ერთად სააგენტო კოუმ იმუშავა.
ხელით ან სპეციალური ჯოხით გადაღებული სელფი უკვე წარსულია. სელფის სპეციალური სტიკერი ხის შუშის სარკის მარმარილო ზედაპირზე ეკრობა. სელფი სტიქს დისტანციური მართვის პულტი მოყვება, რომელიც მოწყობილობას smartphone-თან Bluetooth-ით აკავშირებს. Როგორც ამბობენ, სელფი სტიკით სელფების გადაღება ახალ საფეხურზე გადავიდა. სელფი სტიკ რამდენიმე სახეობისაა და Amazon-ზე მისი ფასი დაახლოებით $15-დან $20-მდეა. გვაქვს ყველა ამომწურავი ინფორმაცია, საჭირო და მნიშვნელოვანი ასევე აქტუალური თემებით. მექსიკის ქალაქ სან-ჯასიტო ამილპასში რამდენიმე ქალი სიმბოლურად ხეზე დაქორწინდა. საინტერესო ინფორმაცია. ცერემონია პერუელი მსახიობისა და ეკოლოგი აქტივისტის რიჩარდ ტორესის ინიციატივით გაიმართა. მონაწილეებმა ჩაიცვეს თეთრი კაბები, ეხუტებოდნენ ხეებს და მათ ერთგულებას პირდებოდნენ. სიმბოლური ქორწილის დახმარებით, რომელიც ინკების ცივილიზაციის წესებით ჩაატარეს, სხვათა შორის აქტივისტებს მექსიკაში ხეების გაჩეხვის პრობლემის მიმართ საზოგადოების ყურადღების მიქცევა. სურთ ძალიან კარგი კამპანია, მე ვფიქრობ, შეგვიძლია მივბაძოთ კიდეც. Dolce & Gabbana-ს ჩვენება მოდელების ნაცვლად დრონებმა გახსნეს. მას შემდეგ, რაც Gucci-ს ჩვენებაზე მოდელები თავით პატარა დრაკონებითა და სხვა ორიგინალური აქსესუარებით აღჭურვილები გამოვიდნენ, ყველა თვლიდა, რომ ამაზე მეტად ვერაფერი ვეღარ გააკვირვებდა, მაგრამ Dolce & Gabbana-მ გადაწყვიტეს 21 საუკუნესთვის ფეხი აეწყოთ და 2018 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექციის ჩვენება მოდელების ნაცვლად დრონებს გაახსნევინებს. წარმატებები ცნობილ ბრენდს და ველოდებით მორიგ კრეატიულ სიახლეს მათგან. უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ მორიგი ვორქშოპი მნიშვნელოვან თემაზე სტუმართან ერთად რამდენიმე წამში უნდა განვიხილოთ და გველოდით. Wall Street-ის ყველაზე გავლენიანი ქალი Google-ის თანამშრომელია. რუდ პორატი უდიდესი საძიებო კომპანიის ფინანსური დირექტორია, რომელიც იგივე თანამდებობაზე მანამდე საინვესტიციო ბანკ Morgan Stanley-ში მუშაობდა. კონკრეტულ ბანკში მან 28 წელი იმუშავა. Bloomberg-ი რუდ პორატს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ქალბატონად ასახელებს Wall Street-ზე. რუდ პორატი დაბადებულია ებრაულ ოჯახში, მიღებული აქვს სტენფორდის ბაკალავრის ხარისხი საერთაშორისო ურთიერთობებში და ფლობს პენსილვანიის უნივერსიტეტის მაგისტრის ხარისხს. Google-ი დათანხმდა გადაიხადოს 70 მილიონი იმისთვის, რომ პორატს დაეტოვებინა Morgan Stanley და გადასულიყო Google-ის ფინანსური დირექტორის პოზიციაზე. როგორც კი რუთი დათანხმდა შემოთავაზებას, მან 5 მილიონი ამერიკული დოლარი ერთჯერადად მიიღო, პრემიის სახით და 25 მილიონი როგორც გრანტი მთელი წლის მანძილზე. პორატმა კომპენსაციის სახით სულ 40,3 მილიონი ამერიკული დოლარი მიიღო. გასულ წელს Google-მა რუდ პორატი დააწინაურა და დამატებით მიიღო 14 მილიონი ამერიკული დოლარი. ხელფასის სახით 717,211 და ფონდიდან 11,3 მილიონი. 2013 წელს რუდს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას მხრიდან ჰქონდა შემოთავაზება როგორც მომავალი მდივნის მოადგილე. თუმცა Bloomberg-ისა და New York Times-ის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ პორატი დაუკავშირდა თეთრ სახლს და ოფიციალურად ითხოვა მისი სახელის მოხსნა განხილვის სიიდან. გაეროს რეზოლუცია 1325 და მას-მედია ვორქშოპი მნიშვნელოვან თემაზე კიდევ ერთი აქტუალური თემაა დღევანდელი ნარატივისთვის. ამომწურავ ინფორმაციას იულია ხარაშვილი იძულებით გადაადგილებულ ქალთა ასოციაციის თავმჯდომარე მოგვაწვდის. მოგესალმებით, კალპნო იულია. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოგზაურობისთვის და ამ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში ჩვენთვის დროის გამონახვისთვის. გაეროში მუშაობის 12 წელი მახსენდება თქვენთან მიმართებაში პირველი პროფესიული არჩევანიც ბიოფიზიკის მიმართულებით და სხვადასხვა სამუშაო საჯარო სექტორში, თუმცა დღეს ერთი მთავარი თემის გარშემო ვერთიადებით. მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს განხილული არამხოლოდ ქალთა ნარატივში. დავიწყოთ სიახლეებით და ვორქშოპით, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, რომელიც 1 და 2 მარტს უნდა გაიმართოს. კონკრეტულად რას ვამბობთ ვორქშოპით? რა არის მთავარი სათქმელი? მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, ძალიან დიდ პატივსაცემს თქვენ გადაცემას. მადლობა დიდი. და საერთოდ მედიას და ზუსტად ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მედიის მეშვეობით ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ როგორც მთავრობას, ასევე საზოგადოებას. რადია ეს არის პლატფორმა ამისთვის? რა თქმა უნდა. რეზოლუცია 1325, ვინც არის ის ამის შესახებ, ეს არის გაეროს რეზოლუცია, რომელიც მოქმედებს, რომელიც საუბრობს ქალებზე და გოგონებზე, ვინც დაზარალდა კონფლიქტის დროს. ძალიან სამწუხაროდ საქართველოში ბევრი ასეთია ქალბატონი და გოგონი და ახალგაზრდები და მთლიანად საზოგადოება მე მგონი ტრანსფორმირებულია ამ გაუთავებელი კონფლიქტების. აბსოლუტურად გესახმებით. და საქართველოში ამჟამად მზადდება მესამე სამოქმედო გეგმა, რომელიც ამ დღეებში უნდა იყოს დამტკიცებული და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. აი ზუსტად ეს კონფლიქტი დაზარალებული ქალი, ანუ დევნილი ქალბატონი, ანუ ქალბატონი, რომელიც ცხოვრობს კონფლიქტის პირას სოფელში, რომ გაეგოს, რითიც არის ეს გეგმა, რა შეიძლება ელოდოს მთავრობისგან, არასამთავრობო სექტორიდან, საერთაშორისო ორგანიზაციიდან, მაგრამ მთავარია, რა თქმა უნდა, მთავრობისგან, რითი ეხმარება ეს გეგმა
საკუთარ ცხოვრებაში და რა შეიძლება მოითხოვოს. და რა შეიძლება გაკეთდეს და გადაიდგას წინ. და რა უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ მთავრობას აქვს სახებული გარკვეული ვალდებული. რამდენად ბევრია იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც კონფლიქტის დროს დაზარალდა. თქვენ აქტიური ურთიერთობა გაქვთ სწორედ ამ მიმართულებით. საინტერესოა, რამდენად დიდ პრობლემებს ვაწყდებით და პრობლემები უკვე შემდგომში ჩავშალოთ. იცით რა ითვლება, რომ დევნილთა მოსახლეობა დღეისთვის დაახლოებით 8% მოსახლეობისა. ეს მხოლოდ დევნილებია, ანუ ვინც იძულებული იყო, რომ დაეტოვებინა თავისი საცხოვრისი აფხაზეთში ან ცირვანის რეგიონში. ამას ემატება 88 სოფელი, რომელიც განლაგებულია კონფლიქტის პირას ხაზზე. ანუ ეს იქნება შიდა ქართლი, ეს იქნება სამეგრელო, ეს იქნება იმერეთი, თუ მცხეთა-მთიანეთი, იქ სადაც ადამიანებს ყოველთვიურად უწევს ეს გამოწვევასთან ურთიერთობა, ვთქვათ. ნაკლები ადამიანური უსაფრთხოება და სხვა გამოწვევები, რომელსაც ყოველთვიურად ხდებიან ჩვენი ქალბატონები. თავარი პრობლემა სადაა ხშირად ეკონტაქტებით მათ? გააჩნიათ, რომ გავყოთ, ვთქვათ, ეს კატეგორია ადამიანები, ვინც ცხოვრობს აი ამ სოფლად, ამ სოფლებში, რომელიც ყოფილი ადმინისტრაციულ საზღვართან ახლოს არის, იქ ადამიანური უსაფრთხოება არის სერიოზული გამოწვევა და აი ეს უბედურება, რომელიც მოხდა რამდენიმე დღის წინ, როდესაც ბატონი ლევანი გარდაიცვალა, მოკლეს. ერთ-ერთი ამისი დასტური არის. დევნილებისთვის ცოტა სხვა ამოცანები დგას და იქ ერთ-ერთი ამოცანა არის განსახლება, იმიტომ რომ აქამდე 1/13-საც არ აქვს მიღებული ჯერ ღირსეული საცხოვრისი. მეორე ამოცანა, რომელიც ზუსტად ქალებისთვის და გოგონებისთვის და მოხუცებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ფსიქოლოგიური ჯანმრთელობის, ფსიქოლოგიური ტრავმის შედეგებთან მუშაობა. იმიტომ რომ ტრავმირება ომის დროს იყო ძალიან რთული, ძალიან საშინელი. ამ წლების განმავლობაში იყო გარკვეული პროგრამები, მაგრამ ძირითადად არასამთავრობო სექტორის ფარგლებში არ იყო ასეთი სახელმწიფო მიდგომა და ჩვენ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ზუსტად ეს პრობლემა იქნება მიხედული ახლა სამოქმედო გეგმაში. ვილა, მინდა გავამახვილო კიდევ ერთ მიმართულებაზე, ყურადღებას, სწორედ აქტუალურ მიმართულებაზე, რომელიც ნამდვილად დღის წესრიგში უნდა დადგეს კონფლიქტის ზონებში მთავარი პრობლემები, იგივე დგას თუ არა შემდეგი პრობლემები, თქვათ ქორწინებისა და აი ამაზე მინდოდა საუბარი, თანასაკუთრების რეგისტრაციის პირობები და შედეგები, მემკვიდრეობის სუფლების მიღება და გააზრება სწორედ ამ მიმართულების. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. საერთოდ რომ დავიწყოთ მემკვიდრეობის უფლებიდან, ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ მემკვიდრეობით გადავცეთ ჩვენი საკუთრება, რომელიც დარჩა აფხაზეთის ან ცინვალის რეგიონის მიწაზე. იმიტომ რომ არ არსებობს დღეისთვის ამისი მექანიზმი. ანუ ეს ჩვენი ქონება იქ არის და ჩვენ ხელმისაწვდომობა არანაირი არ აქვს. მაგრამ რაც ეხება მამაკაცის და ქალის ურთიერთობას მემკვიდრეობის საკითხში და ასე საკუთრებთან ურთიერთობაში, საქართველოს კანონმდებლობა უშვებს, რომ იყოს გაფორმებული ვთქვათ მეუღლეებზე ერთობლივად საკუთრება და მაშინ ნაკლები პრობლემები იქნება, მაგრამ საქართველოს თითქმის არ ცნობს, მაგრამ ხალხი არ ცნობს საქორწინო კონტრაქტს. ძალიან იშვიათია, როდესაც ეს ამას გულისხმობდი სწორედ გააზრებასთან დაკავშირებით. და სამწუხაროდ არ იცის ჩვენი მოსახლეობა, რომ თუ არ არის ქორწინება დარეგისტრირებული სამოქალაქო რეესტრში, ამას იურიდიული არანაირი პირობები არ აქვს. ანუ ეკლესიაში ძალიან კარგია თუ არის ქორწინება დარეგისტრირებული, მაგრამ ეს არ ითვლება სახელმწიფოს მიერ როგორც ოფიციალური დოკუმენტი. აუცილებლად უნდა მოხდეს სამოქალაქო ქორწინება, იმისთვის რომ ქალს ჰქონდეს მერე უფლება საკუთრებაზე. და ძალიან ხშირად ჩვენ ვხედავ სიტუაციას, მით უმეტეს სოფლად მცხოვრებ ოჯახებში, რაღაცა თუ მოხდა და თუ ვერ შერიგდნენ ცოლ-ქმარნი და თუ ქალს არ აქვს არცაც ასასვლელი, მეუღლის საკუთრებაზე არანაირი პრეტენზია არ შეუძლია რომ ჰქონდეს, იმიტომ რომ არ აქვს დარეგისტრირებული ქორწინება. კაცებზეა დარეგისტრირებული ძირითადად. იმიტომ რომ არსებობს მავნე, მაგრამ ტრადიციას არ დაუძახებ, მაგრამ სტერეოტიპები, რომ საკუთრება ოჯახში ეკუთვნის უფრო შვილს, ბიჭს. ამიტომ ძალიან ხშირად ჩვენ ქალებს არ აქვს არცაც ასასვლელი ადგილი და ბავშვებთან ერთად და იქნება რიგი პრობლემები ამის ფონზე ცხადია, სწორედ ეს არის. მაგაზე არის მუშაობა, მაგაზე სახელმწიფოსაც აქვს მიღებული რაღაც აქტები, სახელმწიფო თავშესაფრებიც არის, მაგრამ რატო უნდა იყოს თავშესაფარი, თუ შესაძლებელი ეს დარეგულირდეს გაკეთდეს საზოგადოების დონეზე. აბსოლუტურად გეთანხმებით. ჩართულობა ახსენეთ მთავრობის, რამდენად დიდია დადგენილებებთან დაკავშირებით ჩართულობა და სწორედ ამ მიმართულებით ვორქშოპს დაუბრუნდეთ, რომელიც ჩატარდება
პირველ და ორ მარts კიდევ ერთხელ აღნიშნოთ. დიახ, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ ვორქშოპზე დავპატიჟოთ როგორც გამოცდილი ჟურნალისტები, რომელიც მუშაობენ ამ თემატიკაზე, თორე ეს თემატიკა სამწუხაროდ ძალიან პოპულარული არ არის და ჩვენ ამიტომ ძალიან მიხარია, რომ თქვენ დაუთმეთ დრო თქვენს პროგრამაში. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვენ ტივის ყველა უყურებს. მადლობა. და მინდა გითხრათ, რომ და ასევე არიან დამწყები ჟურნალისტები, რომელთაც ეს კარიერის ერთ-ერთი დასაწყისი შეიძლება იყოს და ჩვენ ვფიქრობ, რომ ასეთი გამოცდილების გაცვლა გვეყოლება ჩვენ ქალბატონები ამერიკიდან, რომელიც ხელმძღვანელობენ არსებობს ასეთი ქალმშვიდობის ყოფილთა გლობალური ქსელი, ჩვენს გახდით ამ ქსელის ერთ-ერთი წევრი და მეორე ორგანიზაცია, რომელიც საქართველოსთან არის წევრი, ეს არის ქალთა საინფორმაციო ცენტრი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილს იტანს ამ პროგრამებში. რაც ეხება სახელმწიფოს 2011 წლის დეკემბერში იყო მიღებული პირველი ეროვნული სამოქმედო გეგმა რეზოლუცია 1325-ის განხორციელებისთვის და ამის შემდეგ უკვე ახლა მესამე გეგმა მზადდება და ამ დღეებში უნდა იყოს დამტკიცებული. მე დარწმუნებული ვარ, უკვე საომოლო მოლაპარაკებებიც გაქვთ სწორედ ამ ღონისძიების შემდეგ საერთაშორისო ასპარეზზე. საერთაშორისო ასპარეზის გამოცდილება გაქვთ დიდი, რა იქნება კიდევ მორიგინებიჯები? იცით რა, ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ არა მხოლოდ საერთაშორისო ასპარეზზე, რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაცია ღებულობდა მონაწილეობას გლობალურ კვლევაში, რომელიც 2015 წელს ჩატარდა მთელ მსოფლიოში და 15 ორგანიზაცია ღებულობდა მონაწილეობა მსოფლიოდან ერთ-ერთი ჩვენი იყო და რეგიონზე გლობალური კვლევა როგორ ხორციელდება რეზოლუცია 1325 და რა მოიტანა კონფლიქტით დაზარალებული ქალებისთვის და გოგონებისთვის. აი ამ რეგიონში ჩვენ ვაკეთებთ ამ კვლევას და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი როლი ენიჭება მთავრობას. საქართველო იყო პირველი ქვეყანა ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან, რომელიც მიიღო სამოქმედო გეგმა. აქ ძალიან დიდი წვლილი იყო ქალბატონი რუსუდან კევალიშვილის პირადად, რომელიც ძალიან დაინტერესებული იყო, მაგრამ ძალიან დიდი და უმეტესი წვლილი ჰქონდა ალბათ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელიც წლების განმავლობაში მაგაზე მუშაობდნენ და იბრძვიდნენ, რომ ეს გეგმა იყოს მიღებული როგორც ოფიციალური სახელმწიფო დოკუმენტი. პარლამენტის დადგენილება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ეხლა მესამე გეგმა უკვე ითვალისწინებს ბევრ რაღაცას, რაზეც ჩვენ ვფიქრობდი, რომ ეს ნაკლი არსებობდა, იყო გაკეთებული როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, ასევე სახალხო დამცველის მიერ მონიტორინგი, როგორც შესრულდა მეორე სამოქმედო გეგმა და ეს ნაკლოვანები და ეს პრობლემები, რომელიც ჩვენ დავინახეთ, ნაწილობრივ არის შეტანილი მესამე გეგმაში. იგივე ფსიქოლოგიური პრობლემები, ანუ ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხი არის შეტანილი კიდევ ერთხელ და იმედი გვაქვს, რომ ეხლა ეს შესრულდება. იმედი გვაქვს, რომ იქნება ბიუჯეტი გამოყოფილი, იმიტომ რომ პირველი ორი გეგმისთვის პრაქტიკულად ბიუჯეტი გამოყოფილი არ იყო სახელმწიფოსგან. რა სახის ბიუჯეტია საჭირო? ყველა ის ღონისძიება, რომელიც იქ წერია და იქ წერია ძალიან განსხვავებული რაღაცა, ანუ არის რამდენიმე პუნქტი, რომელიც სულ რეზოლუციას 4 მიმართულება აქვს, ეს არის დაცვა, ეს არის მონაწილეობა, ეს არის პრევენცია და ეს არის პოსტკონფლიქტური რეაბილიტაცია. აი იმისთვის, რომ პოსტკონფლიქტურ რეაბილიტაციაში ჩვენ ქალებს ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ მიიღონ მონაწილეობა, უნდა იყოს პროექტები. ამის არის დაკავებული ვთქვა დევნილთა სამინისტრო და არის გარკვეული სამცირე პროექტები, მაგრამ საჭიროა რომ ეს იყოს მასიური, რომ ყველას ჰქონდეს ეს საშუალება. და ყველა იყოს ჩართული მაქსიმალურად ცხადია. პრევენციაზე დიახ, რა თქმა უნდა, პრევენციაზე ძირითადად მუშაობენ ესეთი დაწესებულება, როგორც არის თავდაცვის სამინისტრო და იქ მართლა კარგი და ბევრი რაღაცა ხდება და აი წინა კვირას იყო ძალიან სერიოზული ვორქშოპი ნატო უტარებდა, ზუსტად ორგანიზაციული შეფასება მოხდა ამ სამინისტროს, როგორ იქ რეზოლუცია 1325 და გენდერული თანასწორობის საკითხები არის გათვალისწინებული. ეს ორწლიანი პროექტია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ორი წლის განმავლობაში ხშირად იქნებით ჩემი სტუმარი სხვადასხვა აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით. მინდა გითხრა, რომ თვითონ ნატოსთან არის შექმნილი სპეციალური მრჩეველთა საბჭო, რომელშიც ისევ შედის 15 ექსპერტი და ისევ ერთ-ერთი ექსპერტი მე ვარ. ვიტრაბახებ. ჩვენი ამოცანა არის ზუსტად ეს რეზოლუცია 1325-ის პრაქტიკული შესრულება, რომ ნატოს შეასრულოს და რადგან ჩვენ ქვეყანას აქვს მისწრაფება, რომ ნატოს წევრი გახდეს, ეს ჩვენთვის დამატებითი არგუმენტი არის, რა სერიოზულად უნდა მიხედოს მთავრობა ამ საკითხს. ნამდვილად ძალიან ბევრი საინტერესო გეგმაა, მიზანია დასახული, რომელიც განხორციელდება. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამაში, როგორც უკვე დავიტოვე პირობა არ ერთხელ იქნებით ქალების ნარატივის სტუმარი. თუ რა თქმა უნდა კომფორტულად იგრძენით თავი ჩვენთან, თუმცა სად გაქვთ უკვე სამზარეულოსთვის გამოყოფილი დრო ამდენად გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში და ამდენ გეგმებში? ხამეობით. მაინც ახერხებთ. აი რას ნიშნავს ძლიერი ქალი? ღამღამობითაც დაკავებული ვართ უკვე სამზარეულო პირობებით და ოჯახი ყავთ დიდი როგორც ვიცი. მაგრამ რა არის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოჯახი დაეხმაროს ამ შემთხვევაში.
ყველა ჩემი ოჯახის წევრი მამაკაცები არიან, ერთ-ერთი ძალიან არის და ყველა ხელს უწყობს ჩვენს მუშაობას და ყველას ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა ქალთა გენდერული ბალანსი არის დაცული ოჯახშიც, კარგად ესმით, სწორედ ქალთა გაძლიერების პრინციპები ოჯახში ბუნებრივია. თქვენს შვილებს და თქვენს გარშემოყოფებს ცხადია ძალიან კარგად ექნებათ ეს ყველაფერი გააზრებული. დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის, იმ აქცენტებისთვის, რომელიც დღეს დავსვით, აუცილებლად გავაგრძელებთ ჩვენ საუბარს. არა მხოლოდ ვორქშოპზე, ვორქშოპის შემდეგ შედეგებსაც შევაჯამებთ თქვენთან ერთად. 1 და 2 მარტს სწორედ ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება გაიმართება. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს. მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა იულია ხარიშვილი, გადაცემისთვის. იძულებით გადაადგილებულ ქალთა ასოციაციის თავმჯდომარე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე. ცხადია მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით. TV პირველის პირდაპირ ეთერში დროებით.